ამ ვიდეოში მინდა დავამტკიცო აი ამ ნახაზის მეშვეობით, რომ სინუს x-ს დამატებული y-ი, სინუს x დამატებული სინუს. სინუს x დამატებული y-ი, აი ეს გამოსახულება, აი ეს ტოლი არის შემდეგი რაღაცის. ეს გამოსახულება ტოლია სინუს x ჯერ კოსინუს y-ს, დამატებული კოსინუს x ჯერ სინუს y. სინუს y. აი, ასეთი რაღაცის დამტკიცება მინდა, აი ამ ნახაზის გამოყენებით. ახლა, მოდი დავუკვირდეთ ესეთ რამეს. მაქვს ორი კუთხე აქ, ერთი არის x კუთხე, მეორე არის y კუთხე. ყურადღება მივაქციოთ აი ამ წითელ ფრად შევღებავ, აი ამ წითელ სამკუთხედს. აი ეს ჰიპოტენუზა, აი ახლა რაც მე დავხაზე, არის ერთის ტოლი, აი ეს არის ერთის ტოლი. არის ერთი. კი ბატონო. ახლა ეს არის ესე იგი ერთი სამკუთხედი რაც გვაქვს და მართკუთხა სამკუთხედია. ანუ მინდა რომ კარგად გავიცნოთ რა ნახაზთან გვაქვს საქმე. და შემდეგ y კუთხე სადაც არის, ეს არის მეორე სამკუთხედში, რომელიც ასევე არის მართკუთხა. და ამას გარდა ამ ორი მართკუთხა სამკუთხედისა და გარდა იმისა, რომ ზედა სამკუთხედის ფუძე არის ქვედა სამკუთხედის ჰიპოტენუზა, კიდევ გვაქვს ერთი პატარა მართკუთხა სამკუთხედი აქ და აქ გვაქვს მართკუთხედი. ახლა, მოდი ესეთ რამეს დავუკვირდეთ. მე შემიძლია რომ თქვა ასეთი რამე, რომ x დამატებული y-ი, ეს არის კიდევ ერთი კუთხე, აი DAB კუთხის ზომა არის x + y, ანუ x დამატებული y-ი, ხო? და შემიძლია ესეთი რაღაცა ვთქვა, რომ რადგან ეს არის ერთის ტოლი, აი ეს არის ერთის ტოლი. სინუსი რომ დავთვალო მე აი ამ კუთხის, უნდა მივაქციო აი ამ გვერდს ყურადღება და მაშინ სინუსი, აი ეს, ანუ სინუსი x + y-ის გამოვა აი ეს გვერდი, გრძელი გვერდი რომ არის DF-ი, გაყოფილი ჰიპოტენუზაზე, ანუ ერთზე. მაგრამ მნიშვნელოვანი დეტალი ის არის, რომ ჰიპოტენუზა რადგან ერთია, პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ეს DF-ი არის სინუს x + y. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, მოდი მას ტოლიას მივუწერ აქ. და აქედან და გავაგრძელებ. სინუს x + y პირდაპირ არის მონაკვეთი DF-ის სიგრძის ტოლი. მოდი გავიმეორებ რატომ? იმიტომ რომ გვაქვს სინუს x + y და სინუსის განმარტების თანახმად ეს არის მოპირდაპირე გვერდი გაყოფილი ჰიპოტენუზაზე. ჰიპოტენუზა ერთის ტოლია, ამიტომ სინუსი გამოდის პირდაპირ მოპირდაპირე გვერდის სიგრძის ტოლი. ესე იგი სინუს x + y გავარკვიეთ რას უდრის. კი ბატონო. ახლა ეს ნაწილი გასაგებია და ახლა რაღაცნაირად მინდა რომ DF-ი გამოვსახო სხვა გვერდების ჯამის სახით. და პრინციპში ძალიან მარტივად შემიძლია ვთქვა რომ DF-ი არის აი ამ DE გვერდს, მოდი დავწეროთ DE გვერდის სიგრძეს დამატებული EF გვერდის სიგრძე. დამატებული EF გვერდის სიგრძე. აი ესე. ახლა ესე იგი, მე რაღაცნაირად თუ მოვახერხე და DE და EF-ი გამოვსახე აი ამ კუთხეებით და ცხადია ტრიგონომეტრიული ხერხებით. მაშინ შეიძლება დავამტკიცო, რომ მართლაც სინუს x + y ტოლი არის ამ გამოსახულების. მოდი დააპაუზეთ და თუ გინდათ ეცადეთ თქვენ თვითონ დამტკიცება და მე შევდგები საქმეს. აი, იმედია სცადეთ. ახლა ტაქტიკა იქნება ასეთი. მოდი ავდგები და უბრალოდ ჯერ აი ყველაფრის პოვნა რაც კი შემიძლია ვიპოვო, ყველაფრის ამთლად ყველაფრის არა, მაგრამ ბევრი რაღაც პოვნა რაც შემიძლია ვიპოვო, რაც მგონია რომ გამომადგება, მაგას მოვძებნი x-ის, y-ის და ტრიგონომეტრიული ფუნქციების მეშვეობით. აი, მაგალითად, DC გვერდი. ხომ შემიძლია ვიპოვო? იმიტომ რომ ვიცი, აი ეს გვერდი რისი ტოლია და ვიცი კუთხე არის x-ი. მაშინ გამოვსახავ x-ით და აი ამ ერთიანით ამ გვერდს. ეხლა რისი ტოლი არის სინუს x-ი? სინუს x-ი, სინუს აი ამ გვერდის ტოლია მოპირდაპირე გვერდი გაყოფილი ჰიპოტენუზაზე. მაგრამ ისევ მოპირდაპირე გვერდი გაყოფილი ჰიპოტენუზაზე იქნება პირდაპირ მოპირდაპირე გვერდის სიგრძე. იმიტომ რომ ჰიპოტენუზა არის ერთის ტოლი. ანუ მე გამომივიდა რომ სინუს x-ი ტოლი არის მოპირდაპირე გვერდის სიგრძის. ანუ ეს DC პირდაპირ გამომივიდა სიგრძით სინუს x-ი. ესე იგი ეს გვერდი არის DC და არის სინუს x-ი. ისევ გავიმეორებ რატომ? იმიტომ რომ ეს არის მოპირდაპირე გვერდი გაყოფილი ჰიპოტენუზაზე, რაც არის სინუს x-ი და ჰიპოტენუზა რადგან ერთია, პირდაპირ სინუს x-ის ტოლი გამოდის ამისი სიგრძე. კი ბატონო, ესე იგი ეს ნაწილი, ეს ერთი ნაწილი უკვე გავარკვიეთ. ანალოგიური ლოგიკით ეს გვერდი, აი ეს AC გვერდი, გამოვა კოსინუს x-ი. კოსინუს x-ი. ისევ, იმიტომ რომ კოსინუს x-ი ტოლია AC გაყოფილი AD-ზე, AD არის 1, ესე იგი კოსინუს x-ი ტოლი არის პირდაპირ AC-ს. ესე იგი ესეც გავარკვიეთ, კი ბატონო. ეხლა ერთ რამეს დავაკვირდეთ. მე ამ ასეთივე ლოგიკით შემიძლია ვიპოვო აი ამ ACB სამკუთხედში CB გვერდი. იმიტომ რომ ახლახან გავარკვიე რომ AC გვერდი თურმე, რომელიც ჰიპოტენუზა არის ACB სამკუთხედის, არის კოსინუს x-ი. ესე იგი, ახლა შეგვიძლია მოვძებნოთ ჩვენ CB
გამოვსახოთ სინუს x-ით და ჰიპოტენუზით, იმიტომ რომ ახლახან გავარკვიეთ, რომ ჰიპოტენუზა ACB სამკუთხედის არის კოსინუს x. ამიტომ მოდი დავწეროთ ესე იგი, რომ სინუს y ტოლია CB-ს სიგრძე გაყოფილი ჰიპოტენუზაზე და ჰიპოტენუზა არის კოსინუს x. კოსინუს x. აი ესე. ესე იგი CB გვერდი. და მგონი ხვდებით ახლა საითაც მიდის ეს. CB გვერდი ტოლი გამოდის სინუს y-ჯერ, აი, სხვა ფერია ეს. სინუს y-ჯერ კოსინუს x-ის. ეხლა კი ბატონო, CB გამოსახე, მაგრამ CB რაში მაინტერესებს? DS და EF-ს არ ვეძებ? მაგრამ დავაკვირდეთ, რომ EF-იც და CB-ც ერთი და იგივე მართკუთხედის გვერდებია და ერთმანეთის ტოლია. ერთმანეთის მოპირდაპირე გვერდებია მართკუთხედში. ამიტომ მე CB რომ გამოსახე, ავტომატურად გამოდის, რომ EF-ი მიპოვია. ესე იგი გამოდის, რომ EF-ი არის ამისი ტოლი. ესე იგი EF-ის სიგრძე არის სინუს y-ჯერ კოსინუს x-ის ტოლი. ან პირიქით რომ დავწერო კოსინუს x-ჯერ სინუს y-ის ტოლი, იმიტომ რომ აქ ეგრე მაწყობს. კარგი ბატონო, ეხლა შეგიძლიათ ისევ სცადოთ და აპაუზოთ და თქვენ განაგრძოთ დამტკიცება და მე ბარემ გავაგრძელებ ამის კეთებას. ეხლა მოდი რაღაცნაირად გამოვსახოთ, რამენაირად გამოვსახოთ DE-ს. DE მაქვს აქ. ეხლა თუ მინდა რომ DE გამოვსახო, ალბათ სასურველია რომ ვიპოვო აი ეს კუთხე, იმიტომ რომ მე კოსინუსით დავაკავშირებ ამ კუთხეს სინუს x-თან. ამიტომ ეს კუთხე უნდა მოვძებნო. ეხლა როგორ მოვძებნო ეს კუთხე? ეხლა დავაკვირდეთ ესეთ რამეს. აქ თუ მაქვს მე, მოდი სხვა ცოტა უფრო მკაფიო ფერით ვიზამ. აი აქ რომ მაქვს კუთხე y და ამ დროს რომ ვიცი რომ ეს არის მართი კუთხე, ეს ნიშნავს რომ EC და AB ერთმანეთის პარალელურები არიან. და EC და AB თუ ერთმანეთის პარალელურები არიან, მაშინ კუთხე ECA და კუთხე CAB გამოდიან შიდა ჯვარედინა კუთხეები. ანუ ეს კუთხეც გამოდის y-ის ტოლი, ესე იგი ესეც y-ია. ეხლა ესეც თუ y-ია, მაშინ რადგან კუთხე DCA, ანუ აი ეს კუთხე რადგან არის 90 გრადუსი, მაშინ კუთხე ECD გამოვა 90 მინუს y. ანუ აი ეს კუთხე იქნება 90 მინუს y. და ამ დროს ეს არის 90 გრადუსი, ეს არის 90 მინუს y, ესე იგი ჯამში ეს ორი კუთხე არის 180 მინუს y. და თუ ამ ორი კუთხის ჯამი არის 180 მინუს y, მაშინ ეს კუთხე ავტომატურად გამოდის y-ის ტოლი. ანუ აი ეს კუთხე, სხვა ფერი მირჩივნია, აი ეს კუთხე გამოგვივიდა ასევე y. და ეხლა უკვე შემიძლია მე ვთქვა, რომ კოსინუს y ტოლი არის DS სიგრძე შეფარდებული ჰიპოტენუზასთან, რომელიც არის სინუს x. და თუ ახლა ორივე მხარეს გავამრავლებ სინუს x-ზე, მივიღებ რომ DS სიგრძე ტოლია ესეთი რაღაცის. სინუს x-ჯერ კოსინუს y-ის. და რა გამოვიდა ესე იგი? გამოვიდა რომ DE არის სინუს x-ჯერ კოსინუს y და EF-ი არის კოსინუს x-ჯერ სინუს y, რაც მართლაც ზუსტად ემთხვევა საწყის ფორმულას. ანუ ჩვენ ახლა რა გავაკეთეთ საერთო ჯამში? DF-ის სიგრძის ტოლი არის სინუს x + y-ო ვთქვით, DS სიგრძის ტოლი, უпроსტად, DF-ის სიგრძის ტოლი რომ არის სინუს x + y, ეგ დავადგინეთ და მე ვთქვით რომ DF-ი არის DS და EF-ის ჯამი. და მე DE და EF-ი გამოვსახეთ x-ის და y-ის და ტრიგონომეტრიული ფუნქციების მეშვეობით და გამოგვივიდა რომ DE არის თურმე სინუს x-ჯერ კოსინუს y და EF-ი არის კოსინუს x-ჯერ სინუს y, რაც მართლაც ემთხვევა ჩვენს საწყის გამოსახულებას.